სამხედრო ექიმი მაიორი მჭედლიშვილი მიხეილი ავიაციის და საჰაერო თავდაცვის სარდლობაში. ვიმყოფებით ალექსეევკის სამხედრო აეროდრომზე, სადაც მიმდინარეობს Agile Spirit-ის ეგიდით სამხედრო სამედიცინო წვრთნების სწავლებები. მიმდინარეობს სწავლება სამხედრო საჰაერო ევაკუაციით დაჭრილების და დაზარალებულების პირველად დახმარების შემდგომი პერიოდი, რომელიც მოიცავს საჰაერო ტრანსპორტირებას. მოკლედ ხდება C-130 ტიპის თვითმფრინავით სტაბილიზაციამდე მიყვანილი დაჭრილ დაზარალებულების ტრანსპორტირება, ევაკუაცია, შეყვანა საჰაერო ხომალდში და მათი სტაბილიზაციის შენარჩუნება რამდენიმე 1000 მეტრზე, რამდენიმე საათის განმავლობაში, რაც საჭირო იქნება მის უახლოეს ან დაგეგმილ კლინიკამდე გადასაყვანად. ჰაერში მათი სტაბილური მდგომარეობის შენარჩუნებისთვის. ეს გახლავთ უპრეცედენტო სწავლება თავის დონით და მასშტაბით საქართველოს რეალობაში. ძალიან დიდ პრაქტიკულ და თეორიულ გამოცდილებას იღებს ქართული სამხედრო მედიცინის ის წარმომადგენლები, რომლებიც ჩართულები არიან კონკრეტულ სწავლებაში სამხედრო საბრძოლო მედიკოსებიდან დაწყებული სამხედრო ექიმების ჩათვლით. და ეს ყველაფერი ქვეყნის გამოწვევების იმ გამოწვევების წინაშე, რომელიც იმ გამოწვევებში, რომელიც წინაშე ჩვენი ქვეყანა დგას, აუცილებლად გამოადგენთ როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო მისიებში მონაწილე სამხედრო მოსამსახურეებს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ძალიან სასარგებლოა, ძალიან დიდ გამოცდილებას ვიღებთ და ძალიან გამოადგება თითოეულ ჩვენთაგანს შემდგომი პრაქტიკული მოღვაწეობისთვის სამხედრო სამედიცინო სფეროში და ძალიან კარგი იქნება, რაც შეიძლება მეტი და რაც შეიძლება უფრო მასშტაბური აღნიშნული წვრთნების ჩატარება ქართული მხარისთვის და რა თქმა უნდა იმ თანამშრომლობისთვის, რომელიც საქართველოს გააჩნია მის პარტნიორ და მეგობარ ქვეყნებს. ქართულ და არა მარტო ქართულ საერთაშორისო მისიებში. ძალიან დიდი მადლობა იმ გამოჩენილი დახმარებისთვის, ენთუზიაზმისთვის, რასაც კონკრეტულად ეს შემადგენლობა, რომელიც სამსწავლებელია სამედიცინო თვალსაზრისით ჩართულები, ძალიან დეტალურად, ძალიან ღრმად გვისნია ყველაფერს და გასაგებად რა თქმა უნდა. მადლობა ყველას ამ ყველაფრის დაგეგმისთვის და რა თქმა უნდა ამ ყველაფრის განხორციელებისთვის.